საქართველო იმსახურებს ევროკავშირის წევრობის კანდიდატობას. არ იმსახურებს ქართველი ხალხი და საქართველო იმას, რომ ქვეყნის მთავრობა დაკავებული იყოს ქვეყნის გაყოფით. ევროპა არ შექმნილა მტრის ხათთან ბრძოლაში. ვიციო რაღაცა სახელმწიფო პოლიტიკაშია გადასული, რომ ევროპელი პარლამენტარები უვიცები არიან. დავივიწყოთ, რომ ჩვენ განსხვავებულები ვართ, რომ ევროპას ერთად მიუმართოთ. შარმიშელის შეთანხმებაში დაბრუნებულებმა მიუმართოთ ევროპას. ვერ მოვისმინეთ თქვენგან არათუ ვერცერთ კითხვაზე პასუხი, არამედ ვერ მოვისმინეთ ვერანაირი საერთოდ ნიშანი რაიმე პოლიტიკური მხარდაჭერის ჩვენი ევროკავშირის განაცხადთან დაკავშირებით. ევროპაში ვინმეს აქვს სურვილი თქვენი ხელისუფლების პირობებში, რომ მოგცეს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი? სად არის საქართველოს მხარდამჭერი რეზოლუცია?